დღეს ქალაქ თბილისის მერიაში შინაგან საქმეთა სამინისტროს ძველი თბილისის სამმართველოს გამომძიებელი უნდა მოსულიყო, მას ქალაქის მერი გიგი უგულავა უნდა დაეკითხა, თუმცა ამ წუთებში ჩვენთვის ცნობილი გახდა, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრომ გიგი უგულავას დაკითხვა გადაიფიქრა. გიგი უგულავა ამ დრომდე იმყოფება თავის სამუშაო კაბინეტში, ის ხალატშია გამოწყობილი, მას სუფრა ქონდა გაშლილი გამომძიებელისათვის, თუმცა გამომძიებელი, როგორც უკვე შეგატყობინეთ, არ გამოცხადდა. ქალაქის მერი ამაზე საკმაოდ შეშფოთდა და შინაგან საქმეთა სამინისტროსგან ბოდიშის მოხდას მოითხოვს.